ამჟამად ეს არის HTML-ის და CSS-ის ვიდეო გაგვთილი ნომერი 14. ეს ვიდეო გაგვთილი იქნება მოკლე და აგიხსნით, როგორ შეგვიძლია შევცვალოთ სელექციის ფერი CSS-ის გამოყენებით. ანუ ახლა როგორც ხედავთ, ლურჯად ინიშნება და ტექსტი თეთრი ხდება და ჩვენ შეგვიძლია შევცვალოთ როგორც ეს ფერი ლურჯი, ასევე ტექსტის ფერიც მონიშნის დროს, რომელიც ხდება თეთრი. ეს რომ მოხდეს, პირველად წერტ ორ წერტილს, ორჯერ და წერტ selection. შემდეგ ხსნით, როგორც შეულობთ CSS კოდს და აკვწერთ ფერს. ამ ფერს შევუდიდებთ იმ ფერს, რომელიც გვინდა, რომ მონიშნის დროს ტექსტი გახდეს. იყოს მაგალითად ტექსტი წითელი. ხოლო თვითონ მონიშნის ფერს წერთ background-ში. რომელიც თუ გვინდა, იყოს თუნდაც წითელი. ამას თუ შევინახავთ და გავხსნით, მონიშნის დროს როგორ ხედავთ? მონიშნული ყვითელია, ხოლო ტექსტი წითელი. თუ რა თქმა უნდა, გვინდა რომ ეს ძველ ბრაუზერებშიც იმუშაოს, შეგვიძლია მივუთითოთ Mozilla Firefox-ისთვის. და იგივე დავაკოპიროთ. ნუ Chrome-ში ხარ რაც მაქვს ახსენილი მუშაობს, მაგრამ შეგვიძლია მაინც მივუწოდოთ WebKit და Opera-სთვის. ო. მაგრამ ზოგადად ეს მითები საჭირო არ არის, იმიტომ რომ ბრაუზერების უმეტესობა ხარს უჭერს CSS-ს და მის განახლებებს. მაგრამ ვიღაცა რომ მაგალითად Internet Explorer-ით გახსნას ეს, ცადოთ ესენ წავშალოთ. და ცადოთ ამის გახსნა Internet Explorer-ით. Internet Explorer-შიც კი მუშაობს. ანუ აუცილებელი საერთოდ არ არის ამ ახალი კოდების მინიჭება. დღესთვის სულ ეს იყო, როგორც გითხარით, მოკლე ვიდეო გაკვეთილია. თუ მოგეწონათ და დაგეხმარათ ეს ვიდეო, აუცილებლად მოიწონეთ ვიდეოც და გამოიწერეთ არხი და მომავალში ხვდებით.